Kebroni, ერთ-ერთი უძველესი ქალაქია წმინდა მიწაზე, მისი ასაკი 3700 წელს აჯარბებს. Ის მოხსენებულია ძველი და ახალი აღთქმის წიგნებში. Არაბები მას ელ-ხალილს უწოდებენ. ერთხანობას ეს ქალაქი იყო დავით წინასწარმეტყველის მთავარი სატახტო ქალაქი. Აქ გამოაცხადა მეფედ თავისთავად აბესალომმა დავითიზე. Da, mi-s greșește să ne schimbăm, ai am calacisă, ganisă zgorbă, mamam tavrebis uimeti, e că tot de bun mac pelat. Ai es mac pelat, am jama țarbo adres, mecet sada, sinagogas. Ai mecet is sipseși, ala gebulia, bibliuri, mamam tavrebis, saplavebi. Abrahamis, Isaacis, Iacobis, Rebecasi, Leasi, Sarasi, da, ის წარმოადგენს თაყვანისცემის obiectul როგორც ebraili ხალხისთვის, ისე აგრეთვე არაბებისთვის, რომლებიც თავისთავად აბრამის იბრაჰიმის თავმოავლებად თვლიან. Ორივე მხრიდან მოახერხეთ ასე თქვა ამ ადგილის მოლოცვა. Მეჩეთისგანაც და sinagogiscidan. Mecetiscidan ca să-i bite efecturi, iar adgam și da simsa și ușualot, șeheba și ședihar, an mama am taurebi sa plaveta. Titon mecet și bevri, dueli artefacte, bevri, mecet și bizantiuri, periodis, mergi țara, sultan Saladinis, tahti, aris mamlukevis periodis, sa țarebi, rasat svalim kidet, coșem cu așa, ich, es artefacte, adgilze dațului aris. Titon Kalaki, Hebroni, ძალიან coloritulia. Atareps așcara ta omosalu, nasipatul, omosalul Kalaki, sus dama hasiate, mișan tu se peps, titko zdrua, gacere muli, Hebroni, zvel, nacel și imșu ca bandep și pekis ca gașla, roituia, nerti si ama unei baris, madame Ianevistus, mistusaces, ასკაცი ძველი განაცხირებულ წარმოადგენს. Აქვე არის მამრეს მუხა, ცნობილი მამრეს მუხა, რომელიც გამხმარია, მაგრამ მისი ამონაყარები მის შვილობილებად ითვლება და შესაბამისად პილიგრიმებისთვის ეს თაყვანსაცემი ადვილია დღემდე. Მამრეს მუხასთან ახლოს არის რუსული მართლმადიდებელი ეკლესიისთვის ეკლესიის კუთვნილი დიდი ნაკვეთი, რომელიც მათი მონასტერი აშენებული და ფუნქციონირებს. Საინტერესო ქალაქი არის ყველანაირად, ყოფილიჩონ შესაძლებლობა მოგვეცა ფეხი გაგვეშალა მის ქუჩებში. Ეს არის 200,000 კაცისგან შემდგარი ქალაქი, ხმაურიანი, ტიპიური აღმოსავლური ქალაქი, განთქმული თავისი ფალაფელით, რომელიც ასევე დავაგებოდეთ და უბრალოდ ყოველთვის ვერ ხვდება პილიგრიმი აი ამ ქალაქში, რადგან ქენ გამომდინარე რომ ხშირად იძაბება ურთიერთობა ისრაელში ებრაელებსა და არაბებს შორის, ხოლო ქალაქი პალესტინის ავტონომიის ფარგლებშია მოქცეული, 80% მათგან კონტროლდება, ასე ვთქვათ, ამიტომ ხშირად აქ პილიგრიმები ვერ ახერხებენ შემოსვლას. Ჰებრონი იმითაც არის განსაკუთრებული, რომ ტრადიციები და განმარცხებები მიუთითებენ, რომ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, კაცობრიობის წინაპრების, ადამისა და ევას განსასვენებელი ადგილი. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ორივე მხარისთვის, როგორც ებრაული, ისე არაბული მხარისთვის, აი ამ ქალაქზე კონტროლის არსებობა. ეს მათი დიდი სიწმინდეა ებრაელებისთვის. იერუსალიმის შემდეგ ხებრონი მეორე წმინდა ქალაქად ითვლება იმ მიზეზების გამო, რომელიც ვისაუბრე ზემოთ. Ერთხანობას აქ ქრისტიანული ტაძარიც იყო მოწყობილი, ეს ჯვაროსნების პერიოდში იყო. Მგვიმის თავზე ჰქონდათ მოწყობილი, ასე ვთქვათ, ჯვაროსნების ქრისტიანული სამლოცველო. Შემდეგ უკვე ეს სალადინის მიერ მათი გაძევების შემდგომ, ესე იგი, ეს ეკლესია ფუნქციას კარგავს და მამლუქების პერიოდში ფაქტიურად ის უკვე აღარ არსებობს. ეს არის ეზარი საკმაოდ მოზრდილი მეჩეთი, როგორც გითხარით, და მას ეკვრის ასევე სინაგოგა. ორივე მხარეს კეთილგანწყობილად ხდებიან, ასე ვთქვათ, მომლოცველებს, რადგან მათ იციან, რომ ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის და თაყვანისცემის ადგილი. თვითონ ქალაქი ხებრონი, მისი ძველი უბანი თავისი არქიტექტურით განსაკუთრებულია და ის მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში აქვს შეტანილი UNESCO-ს. და მართლაც ეს საოცარი ქალაქი არის, აი ძველი უბანი დიდ საბჭოებას ახდენს ახლებზე და ნებისმიერი, ასე ვთქვათ, მომლოცველისთვის, მოგზაურისთვის სასურველია, რომ
აი ეს კალაკი ნახულოს და ვისიც მეფეთან კონდეს მიახლების საშუალება.